გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ სირიის პრეზიდენტი სინანულს გამოთქვამს თურქული სამხედრო თვითმფრინავის ჩამოგდებასთან დაკავშირებით. ასადის განცხადებით F4 ტიპის გამანადგურებელი სირიის საჰაერო სივრცეში იმ ადგილას ჩამოაგდეს, სადაც ადრე ისრაელის საჰაერო ძალების გამანადგურებელმა გადაიფრინა. დღესვე სოციალური მედიით დამასკოსთან ახლოს ქალაქ დომაში მიმდინარე ბრძოლის ამსახველი ვიდეო მასალა გავრცელდა. სამთავრობო ჯარები ქუჩებში მეამბოხეების პოზიციებს მძიმე ტექნიკით უტევენ. ქალაქი მეოთხე დღეა ავიაციით იბომბება. გაეროს ადამიანის უფლებათა უმაღლესი კომისარი სირიის შეირაღების შეწყვეტას ითხოვს ნავი პილაი საერთაშორისო საზოგადოებას მოუწოდებს არ დაუშვას სირიაში კონფლიქტის მილიტარიზაცია. კომისარს კონკრეტული ქვეყნები არ დაუსახელებია, თუმცა დიპლომატიურ წრეში გავრცელებული მოსაზრებით ასადის რეჟიმს იარაღით რუსეთი და ირანი ამარაგებენ. ოპოზიციურ ძალებს კი საუდის არაბეთი და ყატარი. უშიშროების საბჭოს სირიაში ადამიანის უფლებების დარღვევებზე ანგარიშვალდებულების აუცილებლობაზე ბესაუბრე. ჩემი აზრით, როგორც სამთავრობო ძალები, ასევე ოპოზიციის შეიარაღებული მებრძოლები ჩადიან ისეთ ქმედებებს, რომელიც მშვიდობიან მოქალაქეებს ვნებს. მათ ამისთვის პასუხი უნდა აგონ. უშიშროების საბჭოს კიდევ ერთხელ მოუწოდეს სირიის საკითხის საერთაშორისო კრიმინალური სასამართლოსთვის გადაცემისკენ, რადგანაც მტკიცებულებები კაცობრიობის წინაშე ჩადენილ დანაშაულებებზე მიუთითებს. მექსიკის საპრეზიდენტო არჩევნებში დამარცხებული კანდიდატი არჩევნების შედეგებს არ აღიარებს. მემარცხენე ფრთის წარმომადგენელი ლოპეს ობრადორი დარღვევებზე საუბრობს და საბოლოო შედეგების გასაჩივრებას აპირებს. სესკოს ოფიციალური მონაცემებით პირველ ადგილზე ამომრჩეველთა ხმების 38%-ით ოპოზიციის კანდიდატი ენრიკე პენია ნიეტო გავიდა და ობრადორი 6%-იანი სხვაობით დაამარცხა. ნიეტოს გაპრეზიდენტებას აპროტესტებენ სტუდენტებიც. ახალგაზრდებმა მექსიკოში დემონსტრაცია გამართეს. ისინი ახლად არჩეულ პრეზიდენტს ამომრჩევლებისა და მედიის მოსყიდვაში ადანაშაულებენ. ვენესუელის პრეზიდენტის პირადი ექიმი დაკავებულია მიზეზის სახელმწიფო საიდუმლოების გამჟღავნება. უგო ჩავესის მკურნალი ექიმი ანა აბრეი პრეზიდენტის სასახლეში 12 წელი მუშაობდა. პროკურატურის განცხადებით ექიმმა სამხედრო და პოლიტიკური საიდუმლო ინფორმაცია გაავრცელა, რაც ვენესუელის სახელმწიფოებრიობას საფრთხეს უქმნის. ვენესუელის პრეზიდენტს ექიმებმა კიბოს დიაგნოზი დაუსვეს, ჩავეს რამდენიმე ოპერაცია ჩაუტარდა. ორი ადამიანი დაიღუპა და 96 დაშავდა ეკვადორში ბიზნეს ოფისში გაჩენილი ხანძრის შედეგად. შენობა ცეცხლის სადილის დროს დაეკიდა. ოფისის თანამშრომლებმა თავის დაღწევა ფანჯრებიდან გადახტომით სცადეს, რა დროსაც ერთ-ერთი ქალბატონი დაიღუპა. ხანძრის მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. ერთი ადამიანი მეოთხე სართულიდან გადმოხდა ალბათ შიშის გამო. მეორე ადამიანი კი ასფიქსიით დაიღუპა. სამართალ დამცველები ხანძრის გამოუწვევ მიზეზებს იციებენ. ჩინეთის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში წყალდიდობა გრძელდება. სტიქიის ზონიდან ასობით ათასი ადამიანის ევაკუაცია მოხდა. მსხვერპლის რაოდენობა 50-ს აჭარბებს. ათობით ადამიანი კი ამ დრომდე უგზო-უკვლოდ დაკარგულად ითვლება. ჰიდროელექტროსადგურის დაზიანების გამო მოსახლეობას ელექტროენერგია ამ დრომდე არ მიეწოდება. მეტეოროლოგიური პროგნოზით წვიმა კიდევ რამდენიმე დღეს გაგრძელდება. ეკონომიკური ზარალი $2 მილიარდს აღწევს.